მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გვექნება პრაქტიკული ვიდეო გაკვეთილი, რომელიც შესაძლოა ნებისმიერ თქვენთაგანს დაჭირდეს ნებისმიერ სიტუაციაში. თუ რა ვიდეო გაკვეთილი იქნება, ამის შესახებ ვისაუბრებთ. ეს არის თუ როგორ ჩავწეროთ სისტემა PlayStation 4-ში. თავიდან ბოლომდე, ასე ვთქვათ, სისტემის რეინსტალაციის პროცესი იქნება ახსნილი. ახლა კი დავიწყოთ. ჩვენს პატარა მეგობარს შეექვნა PlayStation 4-ზე, ასე ვთქვათ, დენის რამოდენიმეჯერ გათიშვის შემდეგ სისტემური ფაილები დაზიანდა სავარაუდოდ და ჭირდება სისტემის ახლიდან ჩაწერა PlayStation 4-ში. ახლა რაც შეეხება დავეხმაროთ ჩვენს მეგობარს, თქვენც ამავდროულად აგიხსნით როგორ ხდება ამ ყველაფრის გადმოწერა, ჩაწერა და თავიდან ბოლომდე გავიაროთ ეს ეტაპები და ვიდრე დავიწყებდეთ, აუცილებლად ჭირდება USB flash მეხსიერება, რომელიც 4GB-იანი საკმარისია, რადგანაც 2GB-ამდეა დაახლოებით PlayStation-ის, ასე ვთქვათ, სისტემის საინსტალაციო ფაილის ზომა. რა თქმა უნდა, აუცილებლად ჭირდება ჩვენი კონტროლერი PlayStation 4-ის, თუ 5, რა თქმა უნდა, 5-ის შესაბამისად და USB კაბელი, რომელსაც შემდეგ შევაერთებთ ჩვენს, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ კონსოლში. ახლა თავიდან პირველ რიგში აუცილებლად ჩვენ როგორც ხედავთ კომპიუტერის სამუშაო მაგიდიდან ვიწყებთ ვიდეო გაკვეთილს. ჭირდება თავიდან კომპიუტერი, იმისათვის რომ გადმოწეროთ ოფიციალური ვებსაიტიდან PlayStation-ის საინსტალაციო ფაილი, შევაერთოთ ჩვენი USB flash მეხსიერება და რამოდენიმე ეტაპი უნდა გავიაროთ იმისათვის რომ გადმოვწეროთ და ჩავწეროთ ჩვენს USB flash მეხსიერებაზე სისტემა, ისე რომ PlayStation-მა დააფიქსიროს და აღიქვას, ვიდრე სისტემის ჩაწერის პროცესი დაიწყება. ახლა შევაერთოთ ჩვენ USB flash მეხსიერება, მოდით ჩვენს კომპიუტერში და დავიწყოთ ერთ. კი ბატონო, როგორც ხედავთ, კომპიუტერმა დააფიქსირა. ახლა ერთად გადავიდეთ. ჩემ შემთხვევაში USB J-დისკი გახლავთ, USB flash მეხსიერება, რომელიც არის 16GB-იანი. პირველი ვიწყებთ USB flash მეხსიერების დაფორმატებით. ვაწოვით mouse მარჯვენა ღილაკ, format wheel-ზე გადავდივართ და აქ ვიყენებთ ორი ტიპის ფორმატირების ტიპს. ერთი არის FAT32, რომელიც არის default-ი, ანუ სტანდარტული, ხოლო მეორე არის XFAT. ამ შემთხვევაში არსებითი მნიშვნელობა არ აქვს თუ რომელ ფორმატში დავაფორმატებ USB flash მეხსიერებას, მაგრამ ხანდახან არის ხოლმე USB FAT32-ის შემთხვევაში თუ დააფორმატეთ, შეიძლება ვერ წაიკითხოს PlayStation-მა და შესაბამისად XFAT-ში დააფორმატეთ და შემდეგ ისე გააკეთეთ ყველაფერი როგორც ახლა მეახსნი, ხოლო თუ არ და FAT32-ის შემთხვევაში 99%-ის შემთხვევაში რა არანაირი პრობლემა არ არის. დავტოვოთ FAT32-ზე, დავაწვეთ start, ანუ დაფორმატება დავიწყოთ. OK, დავეთანხმოთ. კი ბატონო, დასრულდა. აქაც OK და close. როგორც ხედავთ, გვაქვს უკვე ზუფთა, თავიდან ბოლომდე USB flash მეხსიერება. აქ ვიწყებთ ახალი საქაღალდის შექმნას, ანუ ახალი new folder-ის შექმნას, mouse-ის მარჯვენა ღილაკი folder და აქ ამ folder-ს ვარქმევთ PS4. PS, ასე ვთქვათ, ასოები უნდა იყოს. იდი ასოები აუცილებლად და 4-იანი ჩვეულებრივ სტანდარტულად. შემდეგ შევდივართ ამ საქაღალდეში, PS4 საქაღალდეში და ვქმნით კიდევ ახალ საქაღალდეს, რომელსაც დავაწერთ update. Update-იც ანალოგიურად უნდა იყოს დიდი ასოებით აუცილებლად. სხვა შემთხვევაში ვერ დაინახავს ჩვენი PlayStation-ი, როდესაც შევაერთებთ USB flash მეხსიერებას იმ ფაილებს, რომელი ფაილიც ჩვენ უნდა გადმოვწეროთ, ასე ვთქვათ და უნდა დავიწყოთ ინსტალაციის პროცესი. ახლა კი შევიდეთ თვითონ update საქაღალდეში და გაჩვენებთ თუ როგორ უნდა გადმოწეროთ ოფიციალურად საინსტალაციო ფაილი PlayStation 4-ის, PlayStation 5-ის და ასე შემდეგ. და რაც აუცილებელია, მე ამ ფაილს არ ავტვირთავ description-ში, უბრალოდ გადმოსაწერებულს, ოფიციალურ საიტის გადმოსაწერებულს დავდებ, რადგანაც ყოველ, ასე ვთქვათ, ორ კვირაში, სამ კვირაში ან ერთ თვეში ერთხელ ხდება ამ ფაილების განახლება როგორც OTA, ანუ online საშუალებით, როდესაც Wi-Fi-ზე ხართ დაკავშირებული ან ქსელის კაბელი თქვენს კონსოლზე ავტომატურად უკეთებთ განახლებას, როგორც თქვენს მობილურს ან smart ტელევიზორებს, ჭკვიან ტელევიზორებს, ამ მოწყობილობებსაც ანალოგიურად ჭირდება განახლება კონსოლებზე. ახლა ავკრიფოთ ჩვენ აქ Sony PlayStation 4 firmware, ანუ სისტემა და გადმოვწეროთ ერთად.
პირველი ვერ რაც გახლავთ შეთავაზებაში Google-ის მიერ ოფიციალურად ეს არის PlayStation-ის ოფიციალური ვებსაიტი. აქ უნდა შევიდეთ, ოდნავქვევით ჩამოვიდეთ და აქ არის ორი ველი. ერთი არის განახლების ფაილი PlayStation 4-ის, ხოლო მეორე არის რეინსტალაციის ფაილი. ჩვენ გვპირდება რეინსტალაციის ფაილი იმ შემთხვევაში, თუ ჩვენი კონსოლი ასე ვთქვათ მოულოდნელად გაითიშა დენის ასე ვთქვათ წასვლის გამო, ან თუ ჩვენ თვითონ გამოვა ერთ-ერთ კვების წყაროდან, ან იმ შემთხვევაში თუ ყოფილა ეგეთ სიტუაცია, მყარ დისკს შეექმნა პრობლემა, რომელიც მოთავსებულია ჩვენს კონსოლში, როგორც პერსონალურ კომპიუტერში და შესაბამისად საჭიროა მყარი დისკის შეცვლა და როდესაც შეცვლით მყარ დისკს, ავტომატურად საჭირო ფაილის და სისტემის დაყენება ჩვენს კონსოლში, ჩვენს მოწყობილობაში, როგორც მაგალითად პერსონალური კომპიუტერის შემთხვევაში. აქ როდესაც აპდეიტი გნებავთ, რა თქმა უნდა, გადმოწერთ უბრალოდ აპდეიტ ფაილს, ხოლო როდესაც რეინსტალაცია გნებავთ, ან თავიდან ბოლომდე, როგორც Windows-ის გადაყენება, ამ პროცესის გავლა, ვაწვევით reinstall ფაილის გადმოწერას. სწორედ ამიტომ description-ში იქნება ბმული ეს ოფიციალური ვებსაიტი, სადაც გადაბრძანდებით და გადმოწერთ ყოველთვის ბოლო განახლებულ სისტემის ვერსიას, რომელსაც აქ ავტომატურად ანახლებ. ახლა მე გადმოწერილი მაქვს ეს ფაილი, უბრალოდ დავაწვევი და გაჩვენებ თუ როგორ ხდება განმოწერა. აი როგორ ხედავთ, განმოწერის პროცესი დაწყებულია, მაგრამ მე განმოწერილი მაქვს ეს ფაილი და ახლა უბრალოდ გაჩვენებ თუ რა უნდა გავაკეთო. მე ეს ფაილი მაქვს download საქაღალდეში, ამიტომ download საქაღალდიდან გადმოვიტან ქათით PlayStation 4 update საქაღალდე. ეს რაც ჩვენ ერთად შევქმნით და გავიარეთ ის ეტაპები და სულ რამოდენიმე წუთი დაახლოებით 3 წუთამდე დაჭირდება ამ ფაილის გადატანას USB ფლეშ მეხსიერებაზე, მაგრამ ეს ყველაფერი რამდენად სწრაფად გადავა დამოკიდებულია, რა თქმა უნდა, როგორც კომპიუტერის სწრაფეზე, აგრეთვე თქვენი USB ფლეშ მეხსიერების სიჩქარეზე. ჩემი USB ფლეშ მეხსიერება სამწუხაროდ არ არის სწრაფი, მაგრამ ფაილი არც იმდენად დიდია, რომ ამ ყველაფერს დიდ დრო დაჭირდეს, მაგრამ რეალურად დაახლოებით 1 წუთამდე დაჭირდებოდა 1 გიგაბაიტამდე ფაილის გადატანას USB ფლეშ მეხსიერებაზე, რადგანაც თუ სწრაფი იქნებოდა, რა თქმა უნდა, თქვენი USB ფლეშ მეხსიერება. ახლა როდესაც დავასრულებთ ჩვენ ამ პროცესს, ეს არის ბოლო პროცესი პერსონალურ კომპიუტერში, პერსონალური კომპიუტერი გვეხმარება ამ ყველაფრის გაკეთებაში, ანუ გავიაროთ კიდევ ერთხელ, პირდება USB ფლეშ მეხსიერება მინიმუმ 4 გიგაბაიტიანი, ნუ 2 გიგაბაიტიანი შესაძლებელია, მაგრამ უმჯობესია იყოს, რა თქმა უნდა, 4 გიგაბაიტიანი. ვაფორმატებთ FAT32 ფორმატში ან EXFAT ფორმატში, დაიწყეთ FAT32 დეფაულტი რაც არის, არ ამგონია დაგჭირდეთ EXFAT-ში დაფორმატება. შემდეგ ვქნით PS4, ასე ვთქვათ, folders ჩვენს USB ფლეშ მეხსიერებაში, როგორც აქ გვაქვს შექმნილი. შემდეგ შევდივართ ამ საქაღალდეში და ვქნით update საქაღალდეს დიდი ასოებით, აუცილებლად უნდა იყოს დიდი ასოები, ეს ყველაფერი გაითვალისწინეთ. და შემდეგ ის ფაილი, რომელიც ჩვენ გამოწერეთ PlayStation-ის Sony-ის ოფიციალურ ვებსაიტიდან, ვათავსებთ ჩვენს USB ფლეშ მეხსიერებაში საბოლოო ჯამში update საქაღალდეში. ახლა დასასრულს მივახლოვდეს, გადავიდეს ეს ფაილი, შემდეგ კი გადავინაცვლოთ იმ მონიტორზე და ეკრანზე, სადაც ჩვენი PlayStation-ია შეერთებული და გადავიყვანოთ save mode-ში, თუ ავტომატურად თვითონ არ გადადის, ხოლო თუ თვითონ გადადის, ავტომატურად დავიწყებთ იმ ინსტალაციის პროცესს, რომელიც ერთად უნდა გავიაროთ და დავასრულებთ. მოკლედ, გადის ბოლოში. მე კი შეგახსენებთ, რომ ჩემი არხი თუ გამოწერილი არ გაქვთ და მოგწონთ ჩემი არხი, ჩემი კონტენტი, ვიდეოები, გულშემატკივრობთ და ასე თუ ისე გეხმარებათ მაინც რაღაცა შეეს ვიდეო გაკვეთილები და არა მარტო ვიდეო გაკვეთილები, სხვა სახის კონტენტიც არის განთავსებული, შეგიძლიათ ნახოთ, იხილოთ, გვაქვს აგრეთვე სტრიმები, gameplay ვიდეოებიც. აუცილებლად გამოიწერეთ არხი, ლაიკიც ვიდეოს მიარტყით და description-ში ყოველთვის, როდესაც ვიდეო გაკვეთილი გვაქვს და ვიდეო გაკვეთილებს ვდებ, ჩემი არხის გამოწერება განსაკუთრებით კარგად იცით, ყოველთვის გატესტილი და მუშა ფაილები არის გალინკული, რაც დარწმუნებული ვარ, ბევრ თქვენთანგანს დახმარებია და ეხმარება. როგორც ჩანს, უკვე დასრულდა USB ფლეშ მეხსიერებაზე გადატანის პროცესი, ამიტომ გავთიშოთ ეს ფანჯარა, აღარ გჭირდება და იმისათვის, რომ უსაფრთხოდ გამოვაერთოთ ჩვენი USB ფლეშ მეხსიერება, დავაწვეთ ქვედაველს და დავაწვეთ eject relax და ეს ნებისმიერ სხვა შემთხვევაში, როდესაც USB ფლეშ მეხსიერებასთან გაქვთ ურთიერთობა, გაქვთ შეერთებული კომპიუტერში, ყოველთვის გამოვაერთეთ უსაფრთხოდ eject ფუნქციის საშუალებით. ახლა გამოვაერთოთ ჩვენი
USB flash მეხსნება და გადავინაცვლოთ უკვე PlayStation-ში, დავაყენოთ სისტემა და მოკლედ დღევანდელი ვიდეო ამით დასრულდება. აი, როგორც ხედავთ, მეგობრებო, გადმოვინაცვლეთ მეორე მონიტორზე, სადაც შეერთებული გვაქვს ჩვენი PlayStation 4 HDMI კაბელით, რა თქმა უნდა. Da, imisat რომ სისტემის ჩაწერა დავიწყოთ, საკმარისია შევაერთოთ ჩვენს კონტროლერში USB კაბელი, რომელიც PlayStation-ზე უნდა იყოს შეერთებული, დაიწყება ავტომატურად სისტემის ინსტალაცია, რომელიც ჩვენ ჩავწერეთ ჩვენს USB flash მეხსიერებაზე. Თუ ავტომატურად safe mode-ში გადადის თქვენი მოწყობილობა, როგორც ახლა ეკრანზე ხედავთ, ხოლო საკმარისია ის უკვე რაც მევახსენე, ხოლო თუ არ გადადის PlayStation 4 ავტომატურად ვაკეთებთ შემდეგ რაღაცას. Ай, როგორც ხედავთ, შეერთებული გვაქვს აქ USB flash მეხსიერება, რომელსაც ჩვენ სისტემა ჩავწერეთ და როდესაც გაჩვენ მდგომარეობაში გვექნება ჩვენი PlayStation 4 და შევაერთებთ USB flash მეხსიერებას, აუცილებლად ჩართვის პროცესში დაახლოებით 5 წამამდე დავაწყოთ ჩართვის ღილაკს PlayStation-ს და ავტომატურად გამოვა safe mode. Ай, აქ როგორც ხედავთ, სადაც მოგვიწოდებს წარმოებელი იმის შესახებ, რომ შევაერთოთ USB ჩვენს კონტროლერში. Ай, როგორც ხედავთ, ეს არის ჩვენი კონტროლერი, ესეც USB კაბელი, რომელიც შეერთებულია, ასე ვთქვათ, უკვე PlayStation-ში, შევაერთოთ კონტროლერში და დავიწყოთ სისტემის ინსტალაცია. Ай, აქ მოვათავსოთ USB კაბელი, როგორც ხედავთ, შევაერთეთ, დავაწყოთ PlayStation-ის Relax და როგორც ხედავთ, გამოვა შემდეგი ველი, სადაც ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ სისტემის ინსტალაცია. ჩამოვიდეთ მე7 ველზე, სადაც არის სისტემის რეინსტალაციის პროცესი. დავაწყოთ X Relax და გვეუბნება, რომ ის ფაილები, რომელიც მოთავსებულია და შესაბამისად რომელი სისტემის ვერსიაც გახლავთ 850, ამის ინსტალაციის პროცესი დაიწყება. გადავიდეთ OK და დავაწყოთ ისევ X Relax. აქ როგორც ხედავთ, მოგვიწოდებს იმისაკენ, რომ დაველოდოთ, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს დრო ჭირდება. Და დაიწყოს ინსტალაციის პროცესი და შემდეგ დასასრულსაც მივახლოვდება, იქიდან გავაგრძელოთ ერთად და დავასრულოთ ის ყველაფერი, რაც თავიდან ბოლომდე ერთად გავიარეთ. აი, ამ პროცესში უკვე მიმდინარეობს ფაილების შემოწმება, ის რაც ჩვენ გადმოუწერეთ და ჩავწერეთ. აი, აქ არის სწორედ ის, რომ ყველაფერი წაიშლება, რაც გვაქვს ჩაწერილი ჩვენს მეხსიერებაზე. კი ბატონო, ვეთანხმებით, გვჭირდება აუცილებლად სისტემის ჩაწერა. ჩაწერის პროცესში გაითვალისწინეთ, რომ არ გამოაერთოთ მოწყობილობა კვებიდან. მიმდინარეობს განახლების პროცესი. როგორც ჩანს, იმაზე მარტივად მიმდინარეობს, ვიდრე ზოგადად ხდება ხოლმე, რადგანაც აპდეიტს უკეთებს სისტემას და მარტივად ჩაირთვება, აღარ დაჭირდება მთლიანად, ასე თქვა, სისტემას რეინსტალაციის პროცესი, რადგანაც ისერთულად არ იყო საქმე, როგორც უმეტეს შემთხვევაში არის ხოლმე. ხოლო რეინსტალაციის პროცესი დაჯერდა, ამ შემთხვევაში მოწყობილობა, თქვენ შემთხვევაში შესაძლოა დიდი დრო დაჭირდეს, სწორედ ამიტომ თქვი, რომ შესაძლოა დაგჭირდეს დაპაუზება. უბრალოდ როდესაც ამ პროცესს დავიწყებთ, ხოლოდ ამ ხოლოდ დაველოდოთ დასრულებამდე, დასრულების ეტაპსაც ვნახავთ, თუ როგორ ხდება დასრულება და ვიდრე არ დასრულდება, იქამდე არ შევეხებთ არაფერს. აი, როგორც ხედავთ, დაიწყო რეინსტალაციის პროცესი ისევ ახლიდან და ეს ყველაფერი ავტომატურად მოხდება და როდესაც ავა 100%-ზე, შესაბამისად დასრულდება კიდეც, რასაც აუცილებლად რა თქმა უნდა გაჩვენებთ. ახლა კი დროებით დაველოდოთ, დავაცადოთ და შემდეგ ერთად გავაგრძელოთ. აი, მეგობრებო, დასრულს მივახლოვდა ჩაწერის პროცესი. ამის შემდეგ ავტომატურად დარესტარტდება თქვენი PlayStation-ი. დაველოდოთ, ჩაირთოს და ერთად ნახოთ, რომ წარმატებით დასრულდა ეს პროცედურა. როგორც ხედავთ, გადაიტვირთა, აქ არის ჩართვის ღილაკი.
და ახლა ჩაირთვება ასე ვთქვათ ნორმალურ რეჟიმში. ანუ კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ იმისაკენ, რომ თუ თქვენი PlayStation-ი, როდესაც USB ფლეშ მეხსიერებას შეაერთებთ და დააწყებით ჩართვას უბრალოდ არ გადადის safe mode-ში, დააწექით დაახლოებით 3-დან 7 წამამდე, ისე რომ ხელი არაუშვათ ჩართვის relax და ავტომატურად safe mode-ში ჩაირთვება თქვენი PlayStation-ი, რის შემდეგაც დაიწყებთ სისტემის ინსტალაციას, როგორც მე გაჩვენეთ ამ ვიდეოში. ძალიან მარტივი პროცესია ეს ყველაფერი, რაც ახლა ჩვენ ერთად გავდივართ, უბრალოდ რამოდენიმე საფეხურია, რომელსაც ჩვენ ყველა ერთად ყურადღებით უნდა გავყვეთ. აი, ვნახოთ, დაველოდოთ მოხდა ფაილების გადამოწმება, რაც ყოველ ჩართვისას ჭირდება მოწყობილობას და ზოგადად მსგავს მოწყობილობებს, და რა თქმა უნდა, კომპიუტერის შემთხვევაში ეს ყველაფერი ხდება ჩვენ და დაუკითხავად, როდესაც ირთვება BIOS-ი, ამოწმებს ყველა ნაწილი რამდენად გამართულად მუშაობს. ამ შემთხვევაში ანალოგიურად ხდება ფაილების, ასე ვთქვათ, ჩეკინგი, ანუ გადამოწმება იმისათვის, რომ უსაფრთხოდ იმუშაოს ჩვენმა კონსოლმა. გამოვიდა ჩვენი PlayStation-ის ნიშანი, Sony-ის ლოგოც. და ეს არის ის პირველი, ასე ვთქვათ, ჩართვის ეტაპები, რაც როდესაც შეიძლება თუნდაც PlayStation-ს, მაგ შემთხვევაშიც მოგიწევთ ამ, ასე ვთქვათ, საფეხურების გავლა. ახლა აქ დავაწვეთ, უნდა შევაერთოთ USB კაბელით, ასე ვთქვათ, კონტროლერი ჩვენს PlayStation-ზე, რომელიც უკვე შეერთებული გვაქვს, და დავაწვეთ PlayStation-ის Relax და სტანდარტულად გავიაროთ ის პროცედურები, რაც როგორც ტელეფონის შეძენის შემთხვევაში, ისე ტელევიზორის შეძენის შემთხვევაში და სხვა ნებისმიერი ელექტრონული მოწყობილობის შეძენის შემთხვევაში საჭიროა, რომ თუ რომელი ენა გსურს, თუ რომელი რეგიონი გსურს, ინტერნეტთან დაკავშირება თუ გსურს და ასე შემდეგ. ინტერნეტთან წვდომა მოგვიანებით დავაკავშიროთ, დავაყენოთ. ახლა აღჭირდება ამ ეტაპზე ყველაფერი გამოტოვოთ და უბრალოდ ჩავრთოთ, ნახოთ რომ გამართულად მუშაობს ჩვენი მოწყობილობა. ამ ყველაფერს გავდივართ X-Relax-ის საშუალებით. გვეთანხმებით წესებს, რა თქმა უნდა, და ჩავრთოთ ჩვენი PlayStation-ი. კი ბატონო, ეს იუზერი. კი ბატონო, ეს არის ის ფაილები, რომელიც იქამდე, ასე ვთქვათ, არსებობდა, მაგრამ ახლა აღარ არის უკვე. ეს არის უბრალოდ დისკი მოთავსებული, ამ შემთხვევაში გვიგდებს ამიტომ ამას, ასე ვთქვათ, GTA 5-ის. ხოლო რაც შეეხება სისტემის ინსტალაციას, წარმატებით დასრულდა, სულ ეს იყო და აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ კვების წყაროდან, ასე ვთქვათ, თქვენი მოწყობილობა, თქვენი კონტროლერი, თქვენ და აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ კვების წყაროდან არ გამოაერთოთ პირდაპირ თქვენი კონსოლი. ყოველთვის გამოიყენეთ PlayStation-ის ღილაკი, აი ეს PlayStation ბატონი, და გადადით PowerWell-ზე, დააწექით X და გამოიყენეთ Turn Off PS4. ანალოგიურად ნებისმიერი სხვა კონსოლის ან სხვა ელექტრონული მოწყობილობის შემთხვევაში, ეს პერსონალური კომპიუტერი იქნება, Xbox თუ ნებისმიერი სხვა. მოკლედ, დღეს სულ ეს იყო, მეგობრებო, დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.